მეათე ადგილი Boston Celtics-ი, Miami Heat-ი, ძალიან საინტერესო დაპირისპირება და რაჟანგლიორის ულამაზესი პასი. რონდო, მონდო მებით დაბრუნდება კარგ ფორმაში, ჯეფ გრინის მარტივი ორი ქულა. მეცხრე პოზიცია ლეიკერსი სან ანტონიო და ქსავიე ლავირებს Staples ცენტრში. ულამაზესი დრიბლინგი პატრიკ მილსი, რისი მაქნისია, ბელინელი ნელია, აიერს ჩამოდი 4GB-ზე მოусმინე მაიკ მაიერს, დანარჩენები დაიშალეთ. მერვე ადგილი დალასი, ბრუკლინი და მონტა ელისი მეტრო დელისით დაიშალეთ. ულამაზესი მოძრაობა მირზას ვიზა ევროკავშირში. მეშვიდე პოზიცია დეტროიტი, დენვერი, რენდი ფოი, რენდი დენდის თამაშობს და ტიმოფეი მოზგი არის დეტროიტის როზგი. მეექვსე ადგილი მილუოკი ბაქსი, Golden State Warriors-ი და სტეფ კარის სასაული ბურთი, საცირკო მოძრაობა, The Splash Brother, არანაირ უხეშობას აზრი არა აქვს ამ მოთამაშის წინააღმდეგ. სტეფ კარი ლარი არა გაქვს. მეხუთე ადგილი მაიამი, პორტლენდი, ბოლო წამები 91-91 და ლებრონ ჯეიმსი. რობინ ლოპესი მოპედით შერვუდის ტყეში გაუშვა აქ მეფე ჯეიმსმა. მეოთხე პოზიცია პორტლენდი, ჩარლოტი და მაიკლ კიდ გილკრისტ სუპერსტარ. იური გაგარინი გაცოცხლდა, ლეონარდმა თქვა ვისტი, მაგრამ გილკრისტმა ყველაფერი წაიღო. მესამე ადგილი, ბოლო წამები იუტა ორ ქულას აგებს ორლანდოსთან, მაგრამ წამოვიდა ჯაზის ქარავანი და ტუტუ competition must come side way, competition must come straight way. We got the jazz, we got the jazz. მეორე პოზიცია, აქაც ბოლო წამები 93-91, ორ ქულას იგებს მაიამი, ბურთი აქვს ლილარდს, მაგრამ მოდი აქ, კრის ბოში არის რეპტილია. ჩემი სტილია, რომ თამაშის ბოლოს მოწინააღმდეგეები ტირიან. და პირველი ადგილი, აქაც ბოლო წამები ტორონტო, ოკლაჰომა ორ ქულას იგებს რეპტორსი, თუმცა ბურთი აქვს კევინ დურანტს და დაამთავრე თამაში. ამირ ჯონსონი ამიერიდან აღარ მომიახლოვდება. ჯონსონი ექშენ ბრონსონი გახადა დურანტულა 51 ქულა და გადამწყვეტი სამიანი.